პასი. ხვიჩა კვარაცხელია, ბურთი მიიღო, კვარა, გაუკეთა პასი დეზირე დუელი. ეს იცის დეზირე დუელ. აი ეს იცის, ერთი შეკებით მიიღებს და ისე ურტყავს, რომ ყოველთვის მისი დარტყმა, აი ესეთი ლამაზი გამოდის. 2-1 ხვიჩა კვარაცხელია საგოლე გადაცემა. დუელ, კვარა, დუელ და მართალია კვარას გაუკეთა პასი ნახო ჯერ ეს მომენტი და შემდეგ განვიხილოთ. ხვიჩა კვარაცხელია მიიღო დარტყა, მაგრამ დაიბლოკა ისევ კვარა! ისევ კვარა! ისევ კვარა! ხვიჩა კვარაცხელია! საგოლე პასის გოლი, ძალიან მალე ახერხებს ამ ყველაფერს ხვიჩა კვარაცხელია 1-3. ახერხებს რა ლამაზად თან! რა დასჭირდა ქართველს, მაგრამ დარტყმა გამოუვიდა უზუსტესი ხვიჩას. ეს არის კვარაცხელიას მომენტუმი, ხო, აი ბოლო 5 წუთში ყველაფერი შეცვალა. ისასაც საუბრობდი მიშო, ეს არის თამაში, სადაც თუ ხვიჩა კვარაცხელიამ საკუთარ თავზე აიღო თამაში, მაშინ იქნება ეს რაღაც ახლის და გარდამტეხის დასაწყისი. ხვიჩა კვარაცხელია რა ლამაზი გოლი გაიტანა. სერია A-შიც გაქვს დაახლოებით ესეთი გატანილი, როდესაც ჯერ ესე მოხვდა ზევს ბურთი და შემდგომ შევარდა კარში ოსიმენის პასის შემდგომ. აქ გაუმართლა ოდნავ ხვიჩას პირველ დარტყმის ბლოკირების შემდგომ, რომ მას მიუვიდა ბურთი გრიმალდოსგან. ძალიან მნიშვნელოვანი გოლი იყო ეს ხვიჩა კვარაცხელიასთვის პირველ რიგში ხასიათის გამოსაკეთებლად. 3-1. შესანიშნავ თამაშს.